ბუბის პრეზენტაცია, როგორც თქვით, აი ამ კვირის დასაწყისში იყო. ეს არის 60 პლუს კლუბების, ასე ვთქვათ, პროექტი, რომელიც არის გაეროს მოსახლეობის ფონდის ინიციატივა თავის დროზე ევროპის სხვადასხვა ქვეყანაში. და აი თბილისში პირველია. თქვენ უკვე თქვით და აღარ გამეორდები, ძალიან დიდი მადლობა ბიბლიოთეკების, თბილისის ბიბლიოთეკების, მუნიციპალური ბიბლიოთეკების გაერთიანებას და საერთოდ თბილისის მერიას, იმიტომ რომ ძალიან ყურადღებიანები იყვნენ. მნიშვნელოვანი ინიციატივა პირველ ყოვლისა, იმიტომ რომ სოფლიოში საერთოდ ასაკოვან ადამიანთა მოსახლეობის რაოდენობა ძალიან იზრდება. აი, როგორც ნებისმიერი სტატისტიკა გვანახებს, პრაქტიკულად ყოველ წელს სადღაც 2-3%-ით მატულობს. ანუ ახსნა ძალიან მარტივია, ყოფა გაადვილდა, ჯანმრთელობის შენარჩუნების საშუალებები, ანუ მედიკამენტოზური არის ძალიან, ანუ ასე თუ ისე ხელმისაწვდომი და შესაძლებელი, მაგრამ არის ძალიან სერიოზული არაერთი პრობლემა, რომელიც არის რაღაცა მენტალურ ჯანმრთელობასთან დაკავშირებული, სოციალურ საკითხებთან დაკავშირებული, რომელიც ამასაც ახლავს. ამ კლუბების მთავარი ამოცანა, როგორც მის კონსტიტუციაში წერია და აი გაეროს მოსახლეობის ფონდის ეს 60 პლუს კლუბების მით დავიწყეთ ჩვენ, რომელიც პირველი არ არის საქართველოში, არის ასეთი კლუბი ქუთაისში და რუსთავშიც, მაგრამ აი თბილისისთვის ნამდვილად პირველია. მოგლეთ მისი ამოცანა სწორედ ეს არის, რომ შეუნარჩუნოს ამასაკის ზემოთ ყოფ ადამიანებს მენტალური აქტიობა, ჯამასტი ფიზიკური აქტიობებიც, იმიტომ რომ აქ არის შეხვედრის თავისუფალი სივრცე, მაგრამ ამ სივრცეში არის გარკვეული დროები, მაგალითად ხატვის დრო, მუსიკის დრო და აუცილებლად რაღაცა გარკვეული ვარჯიშების დრო, რომელიც სწორედ ასეთ ამოცანას ისახავს. უფრო დეტალურად და შიგნით რომ შეგვახედოთ, როგორ ხდება კლუბის წევრებისთვის ეს აქტივობები? გარკვეული წრეებია, რომელსაც კლუბის წევრები ირჩევენ, თუ შეუძლიათ რომ დილიდან საღამომდე, ჩვენ ვთქვით რომ დილიდან საღამომდე სიცხეა, მაგრამ აი ამ აქტივობებს, რომელიც მე ვთქვი, აქვს თავისი დრო, იმიტომ რომ ის სულ ვერ იქნება, ხო? მათ ისინი ავსებენ რაღაც გარკვეულ ფორმულარს გაერთიანების კლუბში გაერთიანებისათვის. რადგან თქვენ უკვე თქვით, რომ ეს მირზაგელოვანის ბიბლიოთეკაში ფუნქციონირებს პირველი, ეს გახლავთ ვაჟებშაველას 99-ში. პირველ ყოვლისა ესეთი კლუბები, რა თქმა უნდა, ითვალისწინებს იმ სივრცეს, იმ მოსახლეობას, რომელიც ამ სივრცის გარშემო ცხოვრობს, იმიტომ რომ ცოტა ძნელია რომ მით უმეტეს ეხლა, ხო? მაგრამ ამოცანა არის, რომ მერია და ბატონი ანდრობასილაია გახსნაზეც ამ პრეზენტაციაზეც დაგვპირდა და გვითხრა ძალიან გარკვეულად, რომ ეს იქნება ბევრ უბანში, ეს გაიშლება ეს. მოკლედ აი ამ მათ შეუძლიათ მოვიდნენ და გაერთიანდნენ, ეს კი მოვიდნენ ნებისმიერ დროს, ასე კი ორშაბათიდან პარასკევის ჩათვლით. გვაქვს იმედი, რომ თვითონ შემოიტანენ რაღაც გარკვეულ აქტივობებს და უკვე არის ამის ცდელობა, მაგრამ აი ის რაც ვახსენებთ, ის მათ ეკნებათ თავიანთი დრო. ანუ რაღაცა დროს იქნება, ხატვის საათები, რაღაც დროს იქნება მუსიკის საათები და ვარჯიშის დრო. ისინი ირჩევენ ამას, სად უნდათ გაწევრიანება. მართალია ცოტა ისეთი შიში თუ ყურებენ, რომ აი მე არასოდეს არ დამიხატავს, ან არასოდეს ვიღაც და ის ტუტორები, ქეთიმატაბელი არის აი ხატვის საათის, ხატვის საათს უძღვება, ხატვის დროს და იაშუღლიაშვილი მუსიკის დროს. და ნუ ისინი ამბობენ, რომ ესეთი რამე არ არსებობს, ყველა ადამიანს შეუძლია ამის გაკეთება და ჩვენ არ ვაპირებთ რთული გზით, ვიაროთ პირიქით. გვინდა რომ რაღაც სიმარტივით დავინახოთ, როგორი შესაძლებლობები გვაქვს აი ამ ასაკში, როდესაც ჩვენ ფიქრობთ, რომ უი არა, რაღა დროს ჩემი ეს არის. აი ეს ფრაზა გვინდა რომ ამოვიღოთ საერთოდ. რაოდენობა ხომ არ არის შეზღუდული? იცით რა შეასახლე, რაოდენობა შეზღუდული, გარკვეულ წილად შეიძლება იყოს, იმიტომ რომ სივრცე არ არის დიდი.
ამიტომ ხომ უნდა ავწიოთ ეს ხوار შეიძლება რომ უბრალოდ ანუ შეუძლებელია რომ ყველაფერს ერთი სივრცე მოერიოს, მაგრამ ძალიან ვცდილობთ რომ რაღაცნაირად განვანაწილოთ მენეჯმენტის სწორად წავიდეს, რომ შეიძლება რაღაც დროში გადანაწილება მოხდეს ამისი და გარდა ამისა, იცით რა, მე ვახსენე რომ აქ უნდა იყოს ვოლონტარისტური აქტივობებიც. აი მაგალითად შესაძლებელია და უკვე არის არიან ადამიანები, რომლებმაც თქვეს რომ აი მე მინდა რომ ვილაპარაკო ციგნებზე, ან რაღაც წავიკითხოთ ერთი ციგნი, აი არსებობს ხოლმე ესეთი მკითხველთა კლუბების რაღაცა მოდელები და მე ვიფიქროთ ვინ მოგწონს მაგალითად, ან რატომ მოგწონს, ანუ აი ესეთი აქტივობები იყოს მრავალნაირი. და ძალიან ბევრია კიდევ ადამიანები, აი საბჭო რომელიც ახსენეთ თქვენ, ძალიან ისეთი საინტერესო პერსონებისგან და ადამიანებისგან არის შედგენილი, მათაც აქვთ თავიანთი იდეები, რომლებიც გვინდა რომ აი ამ წლის ბოლომდე ეს პირველმა კლუბმა გვანახოს, უფრო ნათლად დაგვანახოს, აი რა მუშაობს, რა არ მუშაობს, რა უფრო გჭირდება, რა სჭირდება დახმარება, ან რას არა. კიდევ ერთი რამ მე მინდა აღვნიშნო, რა თქმა უნდა, კლუბში გაწევრიანება არის ამჯერად თავისუფალი და უფასო, მაგრამ ყველგან, იმიტომ რომ ამ კლუბის წევრებმა იგზნონ ღირსეულად, რომ მათი მონაწილეობა არა მარტო დასწრებაში, არამედ მათ შეუძლიათ რაღაც გარკვეული წვლილი შეიტანონ ამ კლუბის განვითარებაში. ამიტომ ევროპაში ეს კლუბები ითვალისწინებს რაღაც გარკვეულ, ასე ვთქვათ, კლუბის საწევროს, მოდით ასე ვთქვათ, ძალიან მინიმალურს, სიმბოლურს. ძალიან სიმბოლურს, მაგრამ ეს საწევროები ყოველთვის არის ხოლმე, რომ მე მაქვს რაღაცა პასუხისმგებლობა და კიდევ მაქვს რაღაცა თანამონაწილეობის სრული განცდა, რომ ამ კლუბში ვიყო აქტიური წევრი. კაპიტან მარკა, რამდენად დიდია აქტიურობა? ჯერ, რა თქმა უნდა, ახალი დაწყებულია, თუმცა თუ არსებობს გარკვეული სტატისტიკა. და საინტერესოა გენდერული ჭრილიც, ქალები უფრო აქტიურობენ თუ მამაკაცები? მართალი გითხრათ, ამას რაღაცა შიშით ველოდით, იმიტომ რომ დიდი ხანია ვემზადებით ამისთვის. და პირველივე ინფორმაცია, რომელიც გავიდა, მას მოყვა ძალიან ესეთი აქტიური დაინტერესება. მე სასიამოვნოდ გაკვირვებულები ვართ. უფრო რა მიმართულებები აინტერესებს თუ არა? ესე არიან, რომ ისიც მინდა და ესეც მინდა, რატომაც არა ვცდი ამასაც და იმასაც. ეხლა რაც შეეხება გენდერულ ჭრილს, თავიდანვე ძალიან კაფიოთ თქვით, რომ აქ არავითარი გენდერული ის პირიქით. ყველასთვის არის ეს და რადგან კლუბს რომ ახსენებ, გონიათ ხოლმე რომ მხოლოდ ქალბატონებისთვის არის რაღაც ეს. არა, ძალიან გვინდა რომ იყვნენ ყველა მამაკაცები აქტიურად ჩართულები და ყავს უკვე ძალიან კარგი წევრები. მართალია პროცენტული შეფარდება უფრო ქალების მხარეს არის, მაგრამ კაცები რომ არიან, მე მგონი 7 კაცი არის უკვე და ეს უკვე კარგია. და ძალიან ვთხოვთ რომ თუ იცნობთ, თუ გინდათ, თუ ვინმე არის, მოიყვანეთ, მოდით. მაგრამ სულ ერთი კვირა რაც არსებობს. კლუბი ძალიან ახალგაზრდაც კი არა, ძალიან პავას არის რა. ანუ სულ ახლა ხან შეიქმნა და აი ეს შედეგი რომელიც ჩვენ დავინახეთ უკვე ძალიან კარგ სურათს გვეხატავს მომავლისთვის, იმედიანს ძალიან. და ამიტომ აი კიდევ ერთხელ ვამბობ და ვიმეორებ, ეს სამი თვე მოგცემ საშუალებას. იქ არიან ადამიანები, რომლებიც იქნებიან და დახვდებიან, მათ აი ახლაც არის შეხვედრა, ფოტოებიც კი გამომიგზავნებს. სოფიო სიხარულიძე ძალიან აქტიურად მასპინძლობს და უძღვება ამ იმას, რომ მენეჯმენტი და ამ დროის განაწილება იყოს სწორად. ამიტომ ეხლაც არიან იქ და ეხლაც იკრიბებიან. და წლის ბოლომდე ჩვენ კარგად დავინახავთ, იცით, სურათი უფრო მეტრამეს დაგვანახებს, რომ ცოტა სხვანაირადაც შევხედოთ მთლიანად ამ ხანდაზმულობის პრობლემას თუ დავარქმევთ საკითხს. რასაც უნდა ხო, საჭიროებებს და იმ გზებს, რომლითაც ეს საჭიროებები უნდა და საჭიროებებს უნდა მივხედოთ და მოუაროთ. იმიტომ რომ აი ეს
ასეთი ტიპის აქტივობა, როგორც ფსიქოლოგები, ექიმები გვეუბნებიან, ძალიან ხელს უწყობს სწორედ რომ აი ესეთი მენტალური პრობლემებმა გადაიწიოს ცოტა უკან, რომ ვიყოთ უფრო აქტიურები და ჯამრთელები ვიყოთ. სოციუმის ესეთი ღირსეული და ნორმალური წევრები და არ ვიყოთ ტვირთი საზოგადოებისა, რომელშიც ძალიან ხშირად ცოტა მტკივნეულად გვხვდება ხოლმე, რომ ახალგაზრდები, ახალგაზრდები, რა თქმა უნდა, მაგრამ გვინდა რომ ახალგაზრდებთანაც ჰქონდეს ესეთი აქტიური კონტაქტი, რომ მათაც იცოდნენ, რომ ეს ასაკი აუცილებლად მოვა. რა თქმა უნდა. ასე არ გამოვა, უკან არ წავა.